1921 წლის 25 თებერვალს დაეცა თბილისი. 17 მარტს ნოე ჟორდანიას მთავრობა ბათუმიდან საზღვარგარეთ გაიქცა. საქართველო ბოლშევიკურმა რუსეთმა დაიპყრო. ამ დროს სამეგრელოში იმყოფებოდა პოლკოვნიკი ქაიხოსრო ქაკუცა ჩოლოყაშვილი, რომელსაც რუსების წინააღმდეგ საბრძოლველად ცხენოსანი არმიის ჩამოყალიბება ჰქონდა განზრახული. საქართველოს ოკუპაციამ ლეგალური სამხედრო შენაერთის ჩამოყალიბება შეუძლებელი გახადა. ქაკუცა ჩოლოყაშვილი თბილისში დაბრუნდა. ილია ჭავჭავაძის დიშვილს, გენერალ კოტე აფხაზს დაუკავშირდა და მასთან შეთანხმებით კომუნისტების წინააღმდეგ პარტიზანული ომის წამოწყება გადაწყვიტა. 1922 წლის 12 მარტს ქიზიხში მყოფი ქაკუცა ჩოლოყაშვილი 6 თანამოაზრესთან ერთად ტყეში გავიდა. მათ საქართველოს შეფიცულები ეწოდათ. პირველი შეფიცულები იყვნენ: მიშა ნაცულიშვილი, მიხა ბაღიაშვილი, ვასო თამაზაშვილი, სოსო ლოსაბერიძე, ჩიტინაშვილი, ქიზიხელი ბიჭი ქარუმა და თავად ქაკუცა ჩოლოყაშვილი. მალე მათ შეუერთდნენ ალექსანდრე სულხანიშვილი, ქაკუცას ძმა სვიმონი, რაფიელ ერისთავი, ელისბარ მაყაშვილი, ალექსანდრე კარგარეთელი, მიხა ხელაშვილი და სხვები. ქაკუცა ჩოლოყაშვილი დაიბადა 1898 წლის 14 ივლისს სოფელ მატანში. დაამთავრა თბილისის სათავადაზნაურო გიმნაზია. 1909 წელს ჯარში გაიწვიეს. 1914 წელს ავსტრიის ფრონტზე დაიჭრა. შემდეგ კავკასიის ფრონტზე სარიყამიშთან ისახელა თავი, რისთვისაც ოქროს ხმლით დააჯილდოვეს. 1917 წლამდე ქაკუცა ჩოლოყაშვილი კავკასიის ფრონტზეა, იბრძვის მესოპოტამიაშიც. 17 წლის თებერვლის რევოლუციის შემდეგ ქაკუცა ჩოლოყაშვილი საქართველოში დაბრუნდა. 18-21 წლებში ის დამოუკიდებელი საქართველოს არმიის ოფიცრად ირიცხებოდა, მაგრამ სოციალისტი მენშევიკები ბოლომდე ეჭვის თვალით უყურებდნენ გმირ თავად ჩოლოყაშვილს. არადა სწორედ ის შერაცხა ისტორიამ თავისუფლებისთვის მებრძოლ საქართველოს სიმბოლოდ. 1922 წლის ივლისში ქაკუცას შეფიცულებსა და წითელ არმიელებს შორის ქალაქ სიღნახთან პირველი ბრძოლა გაიმართა. 1922 წლის ზაფხულში ქაკუცა ჩოლოყაშვილი სათავეში ჩაუდგა ხევსურეთის აჯანყებას, რომელიც მარცხით დამთავრდა. 1922 წლის ოქტომბრიდან ქაკუცა ჩეჩნეთში იმყოფებოდა და ქისტების ამბოხებას ცდილობდა. შემდეგ კვლავ საქართველოში განაგრძო პარტიზანული ომი. ამ მოვლენებს შეეწირნენ ქაკუცას ძმა სვიმონი და ვაჟა-ფშაველას ვაჟი, ლევან რაზიკაშვილი. ბოლშევიკებმა დააპატიმრეს ქაკუცას მეუღლე და მცირეწლოვანი შვილები. 1924 წლის 28 აგვისტოს საქართველოში ანტიბოლშევიკური აჯანყება დაიწყო. ქაკუცა ჩოლოყაშვილმა 50-კაციანი რაზმით 29 აგვისტოს გაათავისუფლა მანგლისი. 3 სექტემბერს სერგო ორჯონიკიძისა და სტალინის დამქაშები განდევნა დუშეთიდან, ხოლო 6 სექტემბერს სვიმონიან თხევში, იგივე ხევგრძელაში, ასეულობით რუს ჯარისკაც ერთმანეთი ამოაწყვეტინა. ეს იყო ქაკუცას უბადლო სამხედრო ტალანტის დემონსტრაცია. 1924 წლის აჯანყება დამარცხდა. ქაკუცა ჩოლოყაშვილი რამდენიმე შეფიცულთან ერთად ჯერ თურქეთში გადაიხვეწა, შემდეგ პარიზს მიაშურა, რათა ახალი აჯანყებისთვის უკეთ მომზადებულიყო, მაგრამ ქართველთა უდიდეს ნაწილს ბრძოლის ჟინი განელებოდა. სამშობლოს ბედზე დარდმა და ნოსტალგიამ სიცოცხლე მოუსწრაფა ეროვნულ გმირს. ფილტვში ძველი ჭრილობა გაეხსნა, ტუბერკულიოზიც დაემართა და 1930 წლის 27 ივნისს, 41 წლის ასაკში, ქაკუცა ჩოლოყაშვილი გარდაიცვალა. 2005 წლის 21 ნოემბერს მისი ნეშტი საფრანგეთიდან მთაწმინდაზე გადმოასვენეს. ქაკუცას ხმალი და დროშად საქართველოში დაბრუნდა. 1930 წელს მომაკვდავი ქაკუცა მწერალმა თამარ პაპავამ მოინახულა და სწორედ მან შემოგვინახა ქაკუცას უკანასკნელი სიტყვები: გახსოვს თამარ ალავერდობა, გახსოვს თამარ 26 მაისი, ის პირველი 26 მაისი, გახსოვს თამარ შუამთის დღესასწაული, გახსოვს თამარ ხატობა და ჩემი გაჭრა ტყეში, გახსოვს თამარ ჩვენი საქართველო. ყრულიც იყოს აქ სიცოცხლე, იქ სიკვდილი განა ბედნიერება არ არის თამარ.